ერთკვირიანი ჩემი მოგონილი დასვენების შემდეგ მედი ვარ ისევ City მუზეუმში. იმედი მაქვს, რომ ჩემი რეაბილიტოლოგით ეხლა არ გამომაგდებს ვარჯიშს. მე მაინც ვფიქრობ, რომ პირდაპირ გასახდელში შევიდე, ბოტასები ჩავიცვა და უფრო ნაკლები შანსი მაქვს. შეიძლება ბოტასების ჩაცმის გამო შევეცოდო და აღარ გამაგდოს, რომ აი ბარემ ჩაცმულია და ივარჯიშოს. ჩემნაირ პაციენტს დიდი ხნის წინ გავაგდებდი, მაგრამ თეკლა კეთილი გოგო არა, მგონია გამწირავს. შევუყარ. მიმასწრო. ახსაცმელების ჩაცმა ერთადერთი ხელჩასაჭიდი აქვს. აი, შარშან ჩემი ბოტასები. მოდეს არა სხვა წელიწადი და ყველა თვე იდო აქ. აქედან ისე წავედი და გავრბოდი. ეს ბოტასები დამიჩა. ახლა ახლაც ეს ბედი მქონდა ამ ბოტასებს, მაგრამ ნამოსმა შემაწუხა და მოვედი. ფიქრობ, კურტკა გავეხატო, მაინც გასასვლელია. ჩავიცვათ. ჩემი ბაჩუჩები აქ შევინახოთ. ვიოცეთ ჩემთვის. გამარჯობა. ეს თვეში ერთხელ რატომ მოდის? გამარჯობა, გამარჯობა. შეიძლება შემოვიდე? თუ გადარჩინე შენ არ იყავი საავადმყოფოში? არა, არ ყოფილა. სხვები უფრო.